8 ბიზნეს გაერთიანება მთავრობას 4 მოთხოვნით მიმართავს. ორგანიზაციები ხელისუფლებას პოლიტიკური პროცესების დიალოგის გზით მოგვარების გარდა ქვეყანაში ვაქცინის დროული შემოტანისკენ და ბიზნეს სექტორთან კომუნიკაციით ეკონომიკური სტრატეგიის განსაზღვრისკენ მოუწოდებენ. მოთხოვნების ერთ-ერთი პუნქტი პანდემიის პერიოდზე მორგებული ერთწლიანი საგადასახადო რეფორმის მომზადებას გულისხმობს. რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი, რომელიც ერთ-ერთ ორგანიზაციას წარმოადგენს, რომელიც მიმართვის ხელმომწერია, აქცენტს დამატებითი ღირებულებაზე ლების გადასახადის ზღვარის დაწევაზე აკეთებს, რა პრაქტიკასაც მისი თქმით არაერთი ევროპული ქვეყანა იყენებს იმისთვის, რომ ბიზნეს პანდემიის ნეგატიური გავლენა შეუმსუბუქოს. გამოსავალი ძებნა, რომელიც შეთავაზებული არის ამ მიმართულებით, დაფუძნებული არის საშუალო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის აუცილებლობით. პირველი, რაც თქვით, საგადასო კუთხით გარკვეული წნეხის მოხსნა. ეს არ არის საქართველოს ნოუ-ჰაუ და ბიზნესის ნოუ-ჰაუ. უამრავი ქვეყანაში რეგულირებული არის და კლასიფიცირებული არის დღეს თემა. არა ყველა სფეროს აქვს ერთი და იგივე დღეს გადასახადი. Და ასევე იმ ქვეყნებში, სადაც დღეს, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანა, ბევრ ქვეყანაში, უმრავლეს ქვეყანაში დამატებითი ღირებულების გადასახადი არის დაწესებული, კრიზისიდან გამომდინარე მოხდა, მით უმეტეს ტურისტულ ბიზნესს თუ ვიმჩნევთ, მოხდა დღეს ჩამოკლება. რა პოლიტიკა ექნება მთავრობას კერძო სექტორთან მიმართებაში, მეტი სიცხადისკენ მოუწოდებს მთავრობას სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტიც. როგორც ცნობილია, ტურიზმის სექტორისთვის საშემოსავლო გადასახადის შეღავათი და ქონების გადასახადის გადავადების დრო მალე ამოიწურება. შესაბამისად, ბიზნესს სჭირდება მეტი ინფორმაცია, ექნებათ თუ არა მხარდაჭერა და საშეღავათო პერიოდი. დაგეგმარებისთვის სჭირდება ცოდნა, მაგალითად იქნება კიდევ შეღავათები მაგათა ტურიზმის სექტორში თუ არ იქნება? იქნება კიდევ შეღავათები მაგ სამშენებლო სექტორში თუ არ იქნება? საერთოდ რას ვაპირებთ, რა გველოდება, რა საგადასახადო პოლიტიკით მივდივართ, რა კუთხით მივდივართ? როცა ძალიან ბევრი აი აგრესულ ახლო მეზობლის მაგალითი გვაქვს უკრაინის, როცა უკრაინის პრეზიდენტმა განკარგულებით 2 წლის ვადით დღეს განაკვეთის სასტუმროებისთვის 7%-ამდე შეამცირა. ზუსტად იგივე თემა გვინდა, რომ გავიაროთ, იგივე თემას გვინდა ვილაპარაკოთ, რა შეიძლება იყოს კონკრეტული სექტორებისთვის საშეღავათო პერიოდი, თუ არ უნდა იყოს საშეღავათო პერიოდი, ესაც უნდა იცოდეს ბიზნესმა. თავრობისგან ეკონომიკური სტრატეგიის და მოსალოდნელი შეზღუდვების გათვალისწინებით რეგულაციების დოკუმენტის მომზადებას ითხოვს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოც. პირველ რიგში ხელისუფლებამ უნდა დადოს დოკუმენტი, რას აკეთებს ხვალ, ზეგ და ასე შემდეგ უახლოეს თვეებში და იგივე წლის ბოლომდე. ნახეთ რა ვითარება, ჩვენ უკვე პრაქტიკულად ხსნით ყველაფერს და საუბარია იმაზე, რომ აი თქვათ მესამე ტალღა რო დიბოდიში გაქვთ რეგულაციის დოკუმენტი? მე ვეკითხები ხელისუფლებას, ვეკითხები მინისტრებს, არის ესეთი დოკუმენტი? თუ არის, მაშინ იქნებ მოგვაწოდოთ, რა იქნება მესამე ტალღის დროს? ისევ ხურავთ ბიზნესს? საბჭოს კითხვები აქვს ამ დრომდე მოქმედ გადაადგილების შეზღუდვის გონივრულობასთან დაკავშირებითაც. კომენდანტის საათი კრიტიკულად მნიშვნელოვანია, მათ შორის საქართველოს ბიზნეს ასოციაციისთვისაც, რომელმაც უკვე მეორედ მოუწოდა მთავრობას მისი 23 საათამდე გადაწევა მოხდეს. გუშინ მომიწია ცხრის რაღაც წუთებზე ერთ-ერთ სუპერმარკეტში შესვლა და ესეც რეგულაციების ნახე მოუწესრიგებლობის ბრალია, რომ ხალხი იყო იმის გამო, რომ 9 საათზე იკეტება, მოკლე სივრცეში 30 კაცი იყო შეგროვებული. ამ დროს რაღაც მაღაზია არ იყო თავის დროზე, თქვათ პირობითად მცირე ბიზნესის ამ შემთხვევაში აი ესეთი ტიპის მაღაზია არ იყო გახსნილი, იმიტომ რომ რეგულაციები ამას გძალავდა. და ეს ხო ქაუტურია, ამას ხო უნდა დალაგება, ამას უნდა გონივრულად გაწერა და აი ამ პაკეტის შემდგომ ბიზნესისთვის ამ შემთხვევაში მიწოდება, რომ ბიზნესმა განჭრიტოს როგორი ვითარება ექნება 2, 3, 4 თვის შემდეგ, თუნდაც ნებისმიერი ტალღისა და ნებისმიერი ამ შემთხვევაში ჩაკეტვისა და გახსნის პირობებში. სხვანაირად ჩვენ გავანადგურებთ მცირე და საშუალო ბიზნესს და წლის ბოლოს ბექა შეგრჩება ჩვენ ყველას ერთად. აქ ხელისუფლებაზე აღარ არის მარტო ლაპარაკი, სარიელი ბიუჯეტი. არგუმენტი გასაგებია, რომ ჩვენ ვცდილობთ ამ გზით შევინარჩუნოთ მობილობის დაბალი ტემპი. როდესაც ხედავ მე სამსახურიდან გასული მაღაზიაში, ძალიან აქ არ არის საუბარი რაღაცე ფუფუნების საგნის საყიდლად შესული, ხო? ძალიან საყოფაცხოვრებნი ვთვის საყიდლად შესული მაღაზიაში ვხედავ რიგს, ეს არგუმენტი ეჭქვეშ დგას, ბუნებრივია, იმიტომ რომ თუ გაიზრდება მინიმუმ 2 საათი, კომენდანტის საათი, ადამიანებს უფრო მეტი დრო ექნებათ. კომენდანტის საათამდე დარჩენილი ის 2, 3, 4 საათი ისე გაანაწილვადონ, რომ მაღაზიაშიც მოასწრონ რიგის გარეშე საყიდლად შესვლა და რაც ყველაზე მთავარია, საცობშიც არ მოხვდნენ, იმგვარად რომ კომენდანტის საათმა მოუსწოთ საცობში, რასაც თბილისში განსაკუთრებით ხშირად ხედავთ ხოლმე ჩვენ.
ქვეყნისთვის, განსაკუთრებით კი სასტუმრო ბიზნესისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია მათ შორის როდის დაიწყება ქვეყანაში ვაქცინაცია, რადგან როგორც სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის ხელმძღვანელი ამბობს, ჯერ სასტუმრო ბიზნესს დადასტურებული ჯავშნები არ აქვს, რადგან საქართველო იმ ქვეყნების ჩამონათვალშია, სადაც ვაქცინაცია ამდრომდე არ დაწყებულა და სადაც სწორედ ამ მიზეზით მოგზაურობის რეკომენდაციას ქვეყნები თავიანთ მოქალაქეებს არ აძლევენ.